ჩემი გული უფრო გამალებით ცემს შენს მოლოდინში ტერენტი გრანელი შენზე ვფიქრობ და თითქოს ხედავ ფიქრობ და ისე ვთხია მზიანი ძვირფასო ოსლა რად გაგიცნელდა ძვირფასო რისთვის დაიგვიანე ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია ახლა ქარები არხევენ ტირებს და შენ გიამბობ ერთ ტრაგედიას და როგორც ბავშვი დავიწყებ ტირილს ასე გაივლის წამება ოხმრა შენ მოხვალ ჩემთან თეთრი ხელებით მოხვალ დაღლილი მეტყვი როგორ ხარ მოხვალ და ვიცი მომეფერები თუმცა იქნება ღამე წვალების ღამე სასტიკი და ულმობელი და ეს თვალები ლურჯი თვალები ჩემი თვალები ისევ მოკ